საქართველოში ხილისა და ბოსტნეულის ნატურალური წვენების ექსპორტი ზრდას აჩვენებს. 2023 წლის პირველ 8 თვეში გასული წლის ანალოგიურ პერიოდთან შედარებით ხილისა და ბოსტნეულის ნატურალური წვენების ექსპორტის ღირებულება 33.3%-ით, მოცულობა კი 29%-ით გაიზარდა. Უფრო კონკრეტულად 2023 წლის იანვარ-აგვისტოში საქართველოდან 10.397.650 დოლარის ღირებულების 8.225 ტონა პროდუქტი გავიდა. მაშინ როცა 2022 წლის 8 თვეში ხილისა და ბოსტნეულის ნატურალური წვენების საექსპორტო ღირებულებამ 7.788.890, მოცულობამ კი 6.346 ტონა შეადგინა. რაც შეეხება საექსპორტო ქვეყნებს, პირველ ადგილზე ღირებულების მიხედვით რუსეთია. რუსეთში გასული წლის ანალოგიურ პერიოდთან შედარებით ექსპორტი 65%-ით გაიზარდა. აღსანიშნავია, რომ რუსეთის წილი მთლიან ექსპორტში 32% შეადგენს. მეორე ადგილზე ამერიკის შეერთებული შტატები, შემდგომ გერმანია, ავსტრალია და ისრაელი. საქართველოში ხილისა და ბოსტნეულის მწარმოებელი კომპანიები აღნიშნავენ, რომ წელს ექსპორტი მათი კომპანიების ჭრილშიც გაიზარდა. მათმა უმეტესობამ არსებული კონტრაქტების შენარჩუნებასთან ერთად ახალი საექსპორტო ბაზრების ათვისებაც მოახერხა. ჩვენ რესპონდენტებს შორის არიან ისეთებიც, რომელთა პროდუქტი ადგილობრივ ბაზარზე თითქმის არ იყიდება და წარმოებული პროდუქციის უმეტესი წილი საექსპორტო ქვეყნებში ნაწილდება. მაგალითად, წინა წელს რვა ქვეყანაში გავდიოდით, ეხლა 15 ქვეყანაში გავდივართ. არ ვიცი, ყველგან სტაბილური არის გატანა, ზოგი ქვეყანა უკვე აწყობილი არის, ზოგი ქვეყანაში აწყობილი უკვე სადისტრიბუციო ქსელი. თუმცა ეს ახალი კლიენტები, რა თქმა უნდა, დადებითი დინამიკა არის. 6 თვე არის, რაც ნიუ-იორკის ბაზარზე ვარ წარმოდგენილი, უკვე 1 თვე არის, შევედით საფრანგეთში, ამ ეტაპზე ბორდოში იყიდება. შემდგომი წლიდან აუცილებლად ჩვენ გვექნება პრიორიტეტად არჩეული სამი ბაზარი და ამ სამ საექსპორტო ბაზარზე მივმართავთ უკვე ჩვენს პრაქტიკულად საექსპორტო რესურსის თელს ძალებს. მარტივად რომ ვთქვათ, ამ სამ ბაზრიდან აუცილებლად ერთ-ერთი იქნება შეერთებული შტატები. დემატება წელიწადში ბევრი არ ემატება, 3-4 ქვეყანა ემატება. დავემატეთ ერთი მიმართულება. ეს არის ჯერჯერობით ლატვიის მიმართულება, სადაც გავაგზავნით და ხო მეორე მანქანას მშაობთ აზიის ხარე ეს ექსპორტის განვითარებაზე. რამდენი წელი შედარებით გასულთან შედარებით ზრდა გვაქვს დაახლოებით 15-20% ექსპორტის მიმართულებით. ქართული ნატურალური წვენების მიმართ რომ ქვეყნებს ფარგლებს გარეთ ცნობადობა მზარდია, ამას ადასტურებენ ჩვენი რესპონდენტებიც. ისინი საერთაშორისო გამოფენების მნიშვნელობაზე საუბრობენ, სადაც ქართულ წვენებს უცხოელი ვიზიტორები უკვე ცნობენ. მეწარმეების ნაწილი იმასაც ამბობს, რომ ქართულ სასმელ პროდუქტზე ინტერესი ზრდა, ქართული ღვინის ხარჯზეც ხდება. საქართველოში წარმოებული ნატურალური წვენების შესყიდვაზე საერთაშორისო ბაზრებიდან მოთხოვნა რუსეთ-უკრაინის ომმაც გაორმაგა. კომპანიების წარმომადგენლები განმარტავენ, რომ რუსეთი და უკრაინა წვენების ერთ-ერთი ყველაზე მსხვილი მწარმოებელი ქვეყნები მსოფლიოს პროდუქტის საკმარის რაოდენობას ვეღარ აწვდიან. შესაბამისად, ეს ქართულ ნატურალურ წვენებზე მოთხოვნას აჩენს. ადგილობრივი კომპანიების წარმომადგენლები იმ გამოწვევებზე საუბრობენ, რაც ქართული ნატურალური წვენების ცნობადობას უკავშირდება. საერთაშორისო გამოფენებზე მიუხედავად იმისა, რომ ყველაზე ალბათ ჩემი აზრით ყველაზე ლამაზი სტენდები გვაქვს, მაინც სულ რამდენიმე წელია, რაც ფეხს იდგამს ამ მხარეს, გონია რომ ინტერესი დიდი არის, განსაკუთრებით ევროპული ქვეყნების მხრიდან. რამდენად მზარდია ქართული პროდუქტების ცნობადობა საერთაშორისო ბაზარზე? ვიტყვირობ, მზარდია, ძალიან მზარდია და ამას განაპირობებს პირველ რიგში მეკითხრობ, რომ ღვინო და ღვინის ხარჯზე იზრდება სხვა ქართული პროდუქტების მიმართ მოთხოვნა. მაღაზიები უფრო ცნობენ ჩვენ პროდუქტს. ეს საუბარი მაქვს მაგალითად იგივე საუდის არაბეთში, უფრო ცნობადი ვართ. იაპონიაში რო შევიტანეთ, უკვე თქვა გამოფენაზე გერმანიაში რო ვიყავით, ერთ-ერთ კომპანია მოვიდა იაპონიდან, რომელმაც შეამჩნია ჩვენი პროდუქცია. რამდენად კონკურენტუნარიანია ადგილობრივი წარმოების წვენი იმპორტირებული პროდუქტით გაჯერებულ ბაზარზე? მეწარმეები ამბობენ, რომ გაძვირებული ნედლეულის, შესაფუთი მასალების და გაზრდილი ხარჯების გამო იმპორტირებულ პროდუქციასთან კონკურენციაში ვერ შედიან. ამასთან, როგორც ისინი ამბობენ, ქსელებში შესასვლელი ხარჯები პროდუქციის თვითღირებულებას მნიშვნელოვნად ზრდის. შედეგად, ქართული ხილისა და ბოსტნეულის წვენი მომხმარებლისთვის ფასის კუთხით მისაღები აღარ არის. მეწარმეების ნაწილი იმასაც ყვება, რომ პრობლემაა ქართველ მომხმარებელში ჯანსაღი პროდუქტის მიმართ ნაკლები ცნობიერებაც.
ადგილობრივი ბაზარი, ვიტყოდი, რომ ალბათ ერთ-ერთი ყველაზე რთული ბაზარი არის ამ ეტაპზე. ესეთი წელიწადნახევრის დაკვირვებით შემიძლია გითხრათ. მაღაზიაში პროდუქციას მოხარბელი ყიდულობს, იმ ფასიდან შემდგება 30-40%. ჩათვალეთ, რომ 10 ლარიდან წარმოებას ხდება 23 ლარიდან 8 ლარამდე დამოკიდებულია რომელიც ელუდანობა ურთიერთობა. ძირითადად ქართულ ბაზარზე ექსპორტირებული პროდუქტი უფრო ბევრი შემოდის ხოლმე და ამიტომ ძალიან გვიჭირს, რა თქმა უნდა, გაუწიოთ კონკურენცია. როგორც სტატისტიკაც აჩვენებს, ხილისა და ბოსტნეულის ნატურალური წვენების შემთხვევაში საქართველოსთვის ტოპ 5 საექსპორტო ქვეყანას შორის ისრაელია. ჩვენი რესპონდენტი თითქმის ყველა კომპანია პროდუქტს ისრაელში წყიდის. როგორც ისინი ამბობენ, ჰამასის თავდასხმის შედეგად არსებული სიტუაციის გათვალისწინებით, ამ ეტაპისთვის ექსპორტი შეჩერდა, თუმცა ისინი ვარაუდობენ, რომ კონფლიქტი წვენების ექსპორტს არ შეაფერხებს და კომპანიები კონტრაქტებს უახლოეს პერიოდში განაახლებენ.